სასარგებლოა თუ არა ცურვა, ამაზე კამაც დღეს აზრი არ აქვს. ფაქტობრივად არ არსებობს უკუჩვენება, რომელიც ამ სიამოვნებაზე უარს გვათქმევინებს. Ის კი ნამდვილად საკამათოა, სად და როგორ აუში ვიცურებთ. გვექნება თუ არა ზღვის ხედი, ან რომელი ქალაქის ხედი სჯობს. Tropia.com ისეთი აუზების ჩამონათვალს აქვეყნებს, რომლის ხარისხი სილამაზე დახედებით კითხვებს ნამდვილად არაჩენს. Am ჩამონათვალში მეათე ადგილს ლას-ვეგასში მდებარე სასტუმრო Golden Nugget-ში მდებარე აუზი იკავებს. ტანკის სახელი ცნობილ აუზს დახურული სამსართულიანი წყლის სასრიალო მილი აქვს, რომელსაც ადამიანი გადაჰყავს უზარმაზარი ზვიგენის აუზში. 200 გალონიან აუზში ცხოვრობს დაახლოებით 300-მდე ზღვის ბინადარი, მათ შორის ზვიგენებიც. სტუმრებს, რომლებსაც არ მოსწონთ წყლის მილები, მაინც შეუძლიათ ზვიგენების გვერდით ბანაობა აუზში, რომელიც აკრავს აუზს ქვედა სართულზე. ტანკს კი ასევე აქვს რამდენიმე ჩანჩქერი და სტუმრებისათვის 15 კერძო კაბინა. Ეს კი სასტუმრო პერავოლასია, რომელიც სანტორინიში მდებარეობს. Ის კლდეზე დგას და ეგეოზის ზღვას გადაჰყურებს. Საცურაო აუზის გემბანიდან რთულია დაინახო, სად მთავრდება უსასრულო აუზი და სად იწყება ოკეანე, და სად ფიროზისფერიცა. Ეს ნამდვილად დამამშვიდებელი ადგილია უბრალოდ დასვენებისთვის ან მშვენიერი ცურვისთვის. Ეს კიდევ Six Senses-ის კურორტია ტაილანდში, რომელსაც არაერთი მდიდრული ვილა აქვს საკუთარი უსასრულო აუზით. ზოგიერთ აუზს კერძო გემბანიც კი ახლავს, სადაც სტუმრებს შეუძლიათ ისარგებლონ კერძოს სპა პროცედურებით. Ასევე აერჩიონ ოთახები და აუზები. საიდანაც ფანგ ნგას ყურის ფიროზისფერი ლურჯი წყლების ხედები იშლება. Თვითონ Six Senses-ი კი ამაღლებულ ადგილას მდებარეობს. Ის გარშემორტყმულია ხეებით. აუზიდან რამდენიმე მილის დაშორებით კი თეთრ ქვიშიან პლაჟზე აღმოჩნდებით. მეშვიდე პოზიციაზე ბუდაპეშტში მდებარე გელერტის აბანოა. ბუდაპეშტი ცნობილი თერმული და სამკურნალო წყლებით არის. Სწორედ ამიტომ ამ ქალაქის მეტსახელია სპა ქალაქი. Შეიძლება ისიც ითქვას, რომ ამ აბაზანებიდან ყველაზე ცნობილია გელერტა საბანო, რომელიც თითქმის 100 წლის წინ დაარსდა. გელერტ ჰოტელში მდებარე გელერტ ბაცი თავაზობთ 10 აუზს, რომლებიც განსხვავდება ზომის და ტემპერატურის მიხედვით. გელერტის საბანოები მოზაიკის და კრამიტის, კედლები და ვიტრაჟებით არის აღჭურვილი. ამ სპაზე იმასაც ამბობენ, რომ ყველაზე ხშირად გადაღებადი ადგილია და ყველაზე ხშირად ხდება ტურისტების კამერების ობიექტივში. ჯოული ჰოტელი ეს ერთ-ერთი ყველაზე ძვირადღირებული სასტუმროა, რომელიც დალასში მდებარეობს. Მისი უნიკალური აუზი კი სასტუმროს 100 სართულზე მდებარეობს. ის სასტუმროს კიდეზია 2.5 მეტრით და მხოლოდ მინის კედელი აკავებს. ამ უჩვეულო დიზაინის გამო მოცურავეებს ისეთი შეგრძნება აქვთ, თითქოს შენობის კიდედან ცურვას აპირებენ. აუზი ასევე შესანიშნავი ადგილია სტუმრებისათვის, სადაც დალასის შესანიშნავი ხედი იშლება. ჩამოკიდებული ბაღების აუზია, რომელიც Ubud Hanging Gardens Luxury Hotel and Spa-ს საკუთრება და კუნძულ ბალიზე მდებარეობს. ცურვის დროს აქ ისეთი შთაბეჭდილება გექნებათ, თითქოს ჯუნგლებში ხართ. Ამას გარდა კურორტის თითოეულ ვილას საკუთარი ტერასა და კერძო აუზი აქვს. Ubud Hanging Gardens-ი ხეობის თავზე მდებარეობს და სტუმრებს შეუძლიათ დატკნენ პურა პენატრან დალემ სეგარას ტაძრის ულამაზესი ხედებით, ასევე მიმდებარე გასაოცარი სანახაობის მქონე ჯუნგლებით. Four Seasons Safari Lodge ეს ძვირადღირებული აუზია სერენგეტში. მისთვის დამახასიათებელია თავისუფალი სტილი. იქ ჩასულს კი უსასრულო სივრცის შეგრძნება უჩნდება. აუზი გადაჰყურებს წყალსაცავს, ასევე სერენგეთის დაბლობებს. Safari-ზე ხანგრძლივი დღის შემდეგ სტუმრებს შესაძლებლობა ეძლევათ, ისე ამოვნონ ცურვით და აუზიდან თვალიადებნონ ცხოველებს, მათ შორის სპილოებს და ზებრებს.
ეს კი ტროპიკული კუნძულების კურორტია, რომელიც გერმანიაში მდებარეობს, კრაუსნიკში. ის ყველაზე დიდი შიდა წყლის პარკია მსოფლიოში. Სწორედ აქ მდებარეობს ყველაზე დიდი აუზი, 140 მეტრიანი ტროპიკული ზღვა, რომლის ფართობიც 4400 კვადრატული მეტრია. შექმნილია მარჯნის კუნძულის წყლებზე. Მეორე პოზიციაზე ამ რეიტინგში ჩილეში, ალგარობოში მდებარე სან ალფონსო დელ მარიკავებს თავისი საცურაო აუზით. ეს აუზი გინესის რეკორდების მიერ არის აღიარებული როგორც ყველაზე დიდი კრისტალური აუზი. ის 900 მეტრზე მეტი სიგრძის არის და თითქმის 66 მილიონ გალონ გაფილტრულ და დამუშავებულ ზღვის წყალს იყენებს. წყალი კი სპეციალური ტექნოლოგიის გამოყენებით ფირუზის ფერს ინარჩუნებს. Ამას გარდა საცურაო აუზი ზაფხულში დაახლოებით 9 გრადუსით თბილია, ვიდრე ახლო მდებარე ოკეანე. ეს აუზი იმდენად დიდია, რომ აქ დაივინგით, ნაოსნობით და კაიაკითაც შეგიძლია დაკავდეთ. ეს წარმოუდგენელი უსასრულო ვიზუალის მქონე აუზი სინგაპურში, მარინა ბეი სენსის ძვირადღირებული სასტუმროს 57 სართულზე მდებარეობს. ფაქტიურად სასტუმროს სკაი პარკის პირას აუზი გადაჭიმულია 500 ფუნტის სიმაღლეზე და ამაყობს სინგაპურის ჰორიზონტის განსაცვიფრებელი ხედებით. უსასრულო აუზი ამ სიმაღლეზე მსოფლიოში ყველაზე დიდად ითვლება და ის აუზის გემბანიდან ისე ჩანს, თითქოს ფაქტიურად სასტუმროს კიდედან ჩამოდის. Გასაკვირი არ არის, რომ ეს სასტუმრო ტურისტებში ყველაზე დიდი პოპულარობით სარგებლობს.